ნავაფიტალის მუნდისავომაგენელი ქუთაისში ძიძველი მოღობა როგორც საცოლოა ასევე ნეკლებურობა ძიძველი სპორტი არის და განთქმული იყო თავისი მაღალი კლასის და მაღალი დონის სპორტსმენებით და ცნელებით ახლა ვკურიდეთ რასაც ქვია ქალაქში ნეკლებურობას კლედზე ცოცვას შედეგების შედარებით იმ პირობებიდან გამომდინარე რაც აგვაქვს აგერ ჩემპიონი გახდა საქართველოს ჩემპიონი ყავს ვიზიორები არის ცოტა ცუდია რომ ქალაქში არ აგვაქვს ხელოვნური კედელი რომელიც აუცილებელი არის დღეს ჩამოსული ვარ სუნათ ლენტეხში სადაც დაწყდა საქართველოს ახალგაზრდული ჩემპიონატი პირველ დღიდან ორი ვერცხლის და ერთი ოქროს მედალი აიღო გუნდმა არაუშავს შედეგი მაყოფილი ვართ ადგილობრივების მიღების პირობებით გადაცარებას დავბინავდით ყველანაირი ყურადღება ყובה ბავშვებს არაკლიას ყოველთვის უზრუნველყოფილი არიან და ორგანიზებული არის ყოველი და მადლობა გადავწე ამ კუთხით დომენტეხის მუნიციპალიტეტის კაცთა მე ასე ვიცი ეს ყველაფერი და მადლობელი ვართ მათ და ერთი ხოლმე ვარ ჩვენი ფეხბურთის თავრობის მიმართ რა ვიცი რომელიც არ უნდა თქვა რომ ოლიმპიური სპორტის სახეობა გახდა და ძალიან დიდი დეფიციტი არის ხელოვნური კედლების რომელიც არის აუცილებელი პირობა უკვე ყველაფერი მსოფლიო და ევროპა გადასულია ხელოვნურ კედლებზე ჩვენი ბუნებრივი კედლები უკვე აღარ მოხმარებს და რომ ამ კუთხით იყოს დახმარება რომ აშენდეს უფრო მეტი ხელოვნური კედლები უფრო მეტი სპორტსმენი გაიზრდება უფრო მეტი დასაგვირონება გაიზრდება და უფრო მეტი ქართველი კაცი გაიზრდება ესაა ჩვენი მოთხოვნა ასე რომ თავობის თუ იქნება ყურადღება ალბათ გაჩერდით და მოვალთაობაც ნორმალური და დაალაგებული ყოლება ასე რომ ამჟამად სადავარჯიშებთ ქუთაისში. ამჟამად ქუთაისში გვაქვს ესეთი არის მურად ჭიჭინაძის სახელობის ნობილი თასელის ჯგის ბიჭებს რომ დახე დაღუპული ბიჭები აი საქართველოს ნაკრების გუნდისები იყო. მის სახელობის სკვერი არის ეგრეთ წოდებული ჭომაში და ეგ ბუნებრივ კედლებზე ბიჭებს ვარჯიში. რომ ბავშმა ფორმაში იყოს. სხვაგან ჩვენ არაფერი ისეთი პირობა არ აგვაქვს რომ რამე გავაკეთოთ. იგი ძირითადად ვარჯიშია. იგი სამინდება სამომგებელი ბიჭებს. და მაინც ვნება რომ დააწვის სამდრე გაშრობას უნდა მაინც მაიცოცოს. მაგით. მადლობთ. არა